დილა მშვიდობისა მეგობრებო. ზოგჯერ არის ძალიან მძიმედ ხარ, გიჭირს, ან შეიძლება სერიოზულად ჩავარდე განსაცდელში. ხშირად გაგვიგია ეგეთი ტერმინი, რომ მხოლოდ მაშინ მიხვდები ნამდვილი მეგობრების ფასს, როცა დაეცემი. როცა დაეცემი, ნახე ვინ დაგიჭერს, ვინ დაგიყვანს ხელში. თუ ადამიანები წილს დაგაჭერენ პირიქით, დაიფანტებიან, შენზე ცუდს იტყვიან, 1000 რაღაცას მოიფიქრებენ. ჩათვალე, რომ ისინი არასდროს არ ყოფილან შენი მოყვარეები, მოკეთეები და მეგობრები. ამბობდნენ, რომ ისინი არიან შენი მოკეთეები, მაგრამ ჩათვალე, რომ ისინი არიან პირველი შენი მტრები. და ღმერთი ამ განსაცდელით ზუსტად ასეთ ადამიანებს ჩამოგაცილებს, რომ უკეთესად განვითარდე. მხოლოდ იმათ შემოგინახავს, რომლებიც განსაცდელის ჟამს გაგიწევენ მკურნალობას. გაიხარეთ.